სპორტო მსახიობი სტორმი დენიელსი ოჰაიო შტატში სტრიპტის კლუბში გამოსვლისას დააკავეს. დაცვის მხრის განცხადებით, მისი კლიენტის დაბადება პოლიტიკურად მოტივირებულია და ცრუ ბრალდებების გამო სამართლებრივ ბრძოლას გააგრძელებს. ამერიკის პრეზიდენტსა და პორნო მსახიობზე ბულვარული პრესა წლების მანძილზე ჭორაობდა, ბოლო სკანდალი მაშინ აგორდა, როცა სტორმიმ ერთ-ერთ გამოცემას წლების წინ ტრამპთან სქესობრივი კავშირის შესახებ გაუმხილა. ტრამპის ადვოკატმა მას დუმილისთვის სოლიდური თანხაც 130,000 გადაუხადა, თუმცა მოგვიანებით პორნო ვარსკვლავმა განაცხადა, რომ ის მზად არის დონალდ ტრამპს დუმილის სანაცვლოდ ფული დაუბრუნოს.